მე ვარ მარიამ გრიგალაშვილი, 18 წლის და დაახლოებით 3 თვეა ვარ კიბერბულინგის მსხვერპლი. საგამოძიებო უწყებების არასათანადო რეაგირების შემდეგ მარიამ გრიგალაშვილი ფორმულაში მოდის და იმედი აქვს რომ თუ თავის ისტორიას ხმამაღლა მოყვება ერთი მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს დააჩქარებს მეორე მხრივ კი კიბერბულინგის სხვა მსხვერპლებისთვის მაგალითი იქნება მისი ისტორია სამი თვის წინ თებერვლის თვეში დაიწყო პირველი შემთხვევა იყო როცა შემოგავლებთან ერთად ვიყავი ერთ-ერთ კაფეში და ჩემთვის ცოტა გამოგნებელი იყო ეს ვიდეო ამ ვიდეოების ნახვა, იმიტომ რომ არ ველოდებოდი არავის გამსხავს რაღაცას. და ვიდეოების კონტენტი ძირითადად არის სექსუალური ხასიათის და მოიცავს სექსუალურ შევიწროებას. იყენებს ჩემს სახელს და თვითონ მე ვცდილობ სექსუალურად გავასაღო ჩემი თავი და ნუ გავყიდო ყოველ შემთხვევაში. პირველივე რეაგირება ჩემი რაც იყო, ის იყო რომ ამედი პოლიციის განყოფილებაში და ვერ დავწერა განცხადება, იმიტომ რომ მითხეს რომ რეაგირება არ მოხდებოდა არც ერთ შემთხვევაში. მარიამ გრიგალაშვილის ვიდეოებს ღირსების შემლახავი და უხამსი მინაწერებით TikTok-ის ყალბ ანგარიშზე აქვეყნებენ, რომლის დასახელებას მიზან მიმართულად ვფარავთ. ანგარიშს 5000-ზე მეტი გამომწერი ხავს. ვიდეოების ნახვების მაქსიმალური მაჩვენებელი 700000 აღწევს. იწერება ასობით შეურაცხმყოფელი კომენტარი. ყალბ ანგარიშს ამოფარებული პირი სამიზნეები, მარიამის ოჯახის წევრები და მეგობრებიც არიან. დავინტერესდი ყოველ შემთხვევაში, რამდენად ხშირად ხდებოდა მსგავსი რაღაცები და წავაწყდი ისეთ ვიდეოებს ახალგაზრდავი პატარა ბავშვების არასრულწლოვნების, რომ მსგავსი ბუნინგის მსხვერპლი იყვნენ და ვეცადა რომ ეს ყველაფერი გამომეყენებინა ჩემი გამოძიებების წყაროდ, თუმცა მე ძალიან საკმაოდ დარმინგრა ფსიქოლოგია და ფსიქიკა ამ ყველაფრის ფონზე. პანიკური შეტევები მქონდა, სტრესი და უძილობა. ველოდებოდი თითქოს რომ ახალი ვიდეო უნდა დადებულიყო და მზად ვიყავი იმისთვის რომ რაღაცა უარესი უნდა ყოფილიყო. ჩემი ლაპარაკის მიზანი ის არის რომ მე შევძლო საკუთარი თავის დაცვა, როცა სახელმწიფო ვერ მეხმარება. გვიყვება რომ ვიდეოების გავრცელებისთანავე პოლიციაში მივიდა, თუმცა თავდაპირველად უთხრეს რომ განცხადების დაწერას აზრი არ ჰქონდა. მიზეზად მსგავსი საქმეების გამოძიების სირთულე დაასახელეს. ამის პარალელურად მარიამ გრიგალაშვილის პირადი ნომერი, ანუ პერსონალური ინფორმაცია, სექსუალური მომსახურების საიტზეც გავრცელდა. ახლა მისი განაცხადები, რომელშიც გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყებას მოითხოვს, ძველი თბილისისა და მცხეთის განყოფილებებშია. მიმართა სახალხო დამცველსაც. მე რეკავს ვიღაც ადამიანი და მეუბნება რომ რაღაც გაცნობის საიტზე ნახა ჩემი ნომერი. გაცნობის საიტზე შინ არის იყო მსგავს რომ ვთავაზობდი ადამიანებს ერთ დღიან ურთიერთობას. მსგავსი ზარები დაახლოებით ერთ წუთში შემოვიდა 15 ყველა სოციალურ ქსელებშიც და ჩემს ნომერსაც. მაგ დღეს მქონდა პანიკური შეტევა, იმიტომ რომ ძალიან დიდი დარტყმა იყო ჩემთვის. და პოლიციის განყოფილებაში რომ დავწერე განცხადება, რეაგირება დღემდე არ აქვს. ის რასაც ჩვენი რესპონდენტი გვიყვება, სპეციალისტებიც ადასტურებენ. კიბერბულინგი კომპიუტერული ტექნოლოგიების ეპოქაში გამოწვევაა. მის მიმართ მოწყვლადები კი უფრო მეტად ქალები და ბავშვები არიან. კიბერბულინგში მოიაზრება სოციალურ ქსელებში შეურაცხმყოფელი ფოტოების ან ვიდეოს განთავსება, უხამსი ჭორების გავრცელება, მავნე მოკლე ტექსტური შეტყობინებების გაგზავნა, სხვათა სახელით გვერდებისა და ანგარიშების შექმნა. ძალიან დიდ კავშირშია ისეთი გავრცელებული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებთან, როგორიც არის დეპრესია, შფოთვითი აშლილობები, პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, მაგრამ მასშტაბები კიბერბულინგის არის გაცილებით ფართო დროის და სივრცის თვალსაზრისით. რომ ეს, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ხელმისაწვდომი ხდება ყველასთვის 24/7-ზე და ასევე თუ შეიძლება წაშლის შემთხვევაშიც მაინც მოხდეს მისი დაარქივება. ვინაიდან კიბერბულინგის გავლენა ადამიანის ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე განსაკუთრებით მძიმეა, ასეთ დროს სამართალდამცავი უწყებების აქტიურ ქმედებებს გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. ამ მხრივ კი საქართველოს კანონმდებლობა მოქნილი არ არის და ცნობები, რომელსაც მარიამი გვაწვდის, სპეციალისტების განმარტებით გამოძიების დასაწყებად არასაკმარისად შეიძლება მიიჩნიონ. რეაგირების ნაწილში გვაქვს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ჩავარდნა იმ ჭრილში, რომ თუ ეს კონკრეტული შემთხვევა, ნებისმიერი შემთხვევა თუ არ შეიცავს ძალადობის ნიშნებს, არ არის მუქარის შემცველი და რაც უნდა გახდეს შემდგომში საფუძველი, ასე ვთქვათ, გამოძიების დაწყების, ამ შემთხვევის ყველა ამ შემთხვევას რაც ჩამოთვალე, თუ ეს ამას ადგილი არ აქვს, შესაბამისად არ ხდება არანაირი რეაგირება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. ძალიან ხშირად არ აქვს ცოდნა პოლიციას და ვინაიდან კონკრეტული
სპეციალური მუხლები არ გააჩნია რეაგირებისთვის, საერთოდ არ იჩენს არანაირი ინიციატივას და ისედაც უჭირს სიმართლე გითხრათ, მაშინაც კი როდესაც რეალურად ის დანაშაულზეა საუბარი, რომელიც აკრძალულია რეკარტუნი კანონმდებლობით, მაინც ძალიან უჭირთ აი კიბერსივრცეში გარკვევა. Телекомпания Формула შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუკავშირდა და დაინტერესდა. აწარმოებს თუ არა რაიმე სამართლებრივ პროცედურებს უცხება მარიამ გრიგალაშვილის საქმეზე, რომელიც პერსონალური ინფორმაციის გასაჯაროებასაც მოიცავს, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ოფიციალურ პოზიციას ამ დრომდე ველით. მარიამ გრიგალაშვილი კი ბრძოლას აგრძელებს. ის უახლოეს დღეებში პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურში შეიტანს განაცხადს. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახური და ტელეკომპანია ფორმულას გამოშვების დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე დაუკავშირდნენ შესაბამისად უწყების პოზიციის ოფიციალურად ასახვა სიუჟეტში. ვერ მოესწრო და ამ პოზიციის შესახებ ზეპირად გეტყვით. უწყებაში ამბობენ, რომ მარიამ გრიგალაშვილი დაბარებული იყო გამოკითხვაზე ძველი თბილისის სამმართველოში, თუმცა გამოძიება იმ ფაქტებზე, რომელიც მიაწოდა მარიამ გრიგალაშვილმა პოლიციას შინაგან საქმეთა სამინისტროს, ამ დრომდე დაწყებული არ არის. მარიამ გრიგალაშვილის მთავარი მიზანი კი, როგორც ის თავად სიუჟეტში ამბობს, არის ის, რომ გაირკვეს, ვინ დგას იმ ფეიქ აკაუნტის მიღმა, რომელიც მის ღირსებას ყოველდღურად ლახავს.